ალდაგის გენერალური დირექტორი გიორგი ბარათაშვილი ფიქრობს, რომ ის ზრდა, რაც მათ კომპანიაში დაფიქსირდა, ძირითადად წლის პირველ ორ თვეში მიღწეული შედეგია, რადგან მომდევნო თვეებში კომპანიისთვის წამგებიანი იყო. ბარათაშვილის შეფასებით, ვარდნა მოხდა ძირითადად საცალო გაყიდვების მიმართულებით, რადგან ქვეყანაში ეკონომიკური აქტივობა შემცირდა. განსაკუთრებით კი ეს შეეხო სტუმარ-მასპინძლობის ბიზნესს, სადაც უმეტესწილად მოხდა დაზღვევის პოლისების შეჩერება. რაც შეეხება სამომავლო პერსპექტივას, იმედოვნებს, რომ სექტორი წლის ბოლოს იმ ნიშნულს დაუბრუნდება, რაც გასულ წელს იყო. ანუ ამის ზრდა გამოწვეული იყო სავალდებულო სახეობაზე, როცა სავალდებულო მესამეთა წინაში პასუხისმგებლობის საზღვა უნდა მიიღო ინდუსტრიას, უნდა მიიღო ბაზარს, ვინაიდან ეს მიღებულა არ იქნა წელს და გადავაწდა და სავალდებულო, ალბათ სავარაუდოდ მომავალ წელს უკვე ახალი პარლამენტი დაუბრუნდება ამ საკითხის განხილვას. წელს ამის ზრდა რეალურად, ანუ აზრს კარგავს, ჩვენ შეგვიძლია რომ მომავალ წელს ამას მიუბრუნდეთ, როგორც კი ანუ ეს სახეობა იქნება მიღებული, შეგვიძლია მომავალ წელს მიუბრუნდეთ ამის გაზრდასაც. წელს ანუ რეალურად, ანუ ინდუსტრიას პირიქით შევასუსტებთ, ჩემი აზრით, და უმჯობესია, რომ ეს 3 მილიონის რეინვესტირება მოხდეს ისევ ინდუსტრიაში და ინდუსტრიამ შეძლოს კოვიდთან ბრძოლაში ამის გამოყენება და არა ამ თანხის გაყინება უბრალოდ დეპოზიტზე.